ben çok veri atılar da hepsi o ben zey. Ჩვენ დღეს ვაპროტესტებთ კიდევ ერთ სამარცხინო ფურცელს ოცნების ხელისუფლებიდან ჩაწერილს ფოთის რეალობაში. დღეს ტოტალურად გაყალბდა არჩევნები ქალაქ ფოთში. ყველა ადმინისტრაციული რესურსი იქნა ბოლომდე გამოყენებული. თუ კი ვინმე სადმე მუშაობდა, არცეთი ადამიანი არ დაუტოვებიათ, რომ არ ჩართულიყო ამ პროცესებში. დღეს 31-ე უბანზე მოხდა ტოტალური არნახული გაყალბება. ყველას თვალწინ ღუჟად, როგორც ჩვევია ეკონომიკის მინისტრს, ფულზე ღუჟა რომ მოსწონს, ეთყობა არჩევნებშიც გაიმიორეს ეს ძალიან მოსაწონი ფორმულა და ღუჟად ჩაყარეს ბიულეტინები. ეს არის გამაფრთხილებელი აქცია. ჩვენ არ შევჩერდებით და ვაფრთხილებთ საოლქო კომისიას. ნუ გააპრავებენ ამ არჩევნებს ქვეყნის დამანგრევლების სასარგებლოდ. ქართველ ხალხს და ფოთელებს ოცნებისთვის არ მიუცია ხმა. ქართველ ხალხმა ძალიან კარგად იცის, რა ხელისუფლება აქვს. ქართველმა ხალხმა დღეს და ფოთელებმა უარი უთხრეს, უკუსლას, მაგრამ ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ არჩევნები გაეყალბებინა. ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვთ 31-ე უბნის გაუქმებას და გადახედვას ყველა უბანზე. ჩვენ არ გავჩერდებით. მოთხოვნები არის შემდეგი: სასწრაფოდ იქნეს გაუქმებული 31-ე უბნის შედეგები, სადაც ტოტალურად გააყალბეს კომისიის თავმჯდომარემ და წევრებმა არჩევნები. მათ შეურაცხყოფა მიაყენეს ჩვენს ქალაქს და თითეულ მოქალაქეს. შეურაცხყოფა მიაყენეს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას. ასევე ამ წუთებში დაიწყეს შუქების შაქრობები 10-ე, 15-ე და მრავლად არის კიდე უბნები, რაც მეტყველებს იმაზე, რომ დღეს ცენტრალური საარჩევნო კომისია არ დგას მოწოდების სიმაღლეზე. ცენტრალური საარჩევნო კომისია აფრავებს ადგილობრივ დონეზე ამ სამარცხვინო ფაქტს. ქალაქში არჩევნები გაყალბდა და 31-ე უბანი ჩვენი მოთხოვნაა სასწრაფოდ მიიღეთ გადაწყვეტილება და ცნეთ ბათილად. ეს პროტესტი არის მშვიდობიანი, მაგრამ ეს ქალაქი ხმების დაკარგვას არც თქვენ, არც არავის არასდროს არ შეარჩენს. ჩვენ დავიცავთ თითოეულ ხმას. ეს იყო ფოთელებისთვის ტალახის როლა, ეს იყო ძალის დემონსტრირება, რა შეუძლია ხელისუფლებას. აი ეს შეუძლია ხელისუფლებას, რაც გააკეთეს 31-ე უბანზე. უბნებში შუქები გამორთეს, მთელი დღე იყენებდნენ ადმინისტრაციულ რესურსს, ყველანაირი სახის დაგეგმვას, სირცხვილი ქართულ ოცნებას. თუ აი ამას ყველაფერს აი ესეთი შედეგი ექნება. ქართულმა ოცნებამ დაიწყო ფოთში საარჩევნო უბნებზე შუქების გათიშვა. ბიულეტენების დათვლა მიმდინარეობს. რამოდენიმე უბანზე, უკვე დაახლოებით 6 უბანზე, სანთლის შუქზე თუნ არის მოიქცეს საოლქო და საარჩევნო უბნებზე მათი წარმომადგენლები, რომლებიც წარმომადგენლები არიან, მოიქცნენ კანონის ფარგლებში, დაიცვან კანონი და იმოქმედო მხოლოდ და მხოლოდ კანონის ფარგლებში. აქციის მიზანია, რომ გავაპროტესტოთ ეს დანაშაულებრივი ქმედებები ფოთში. მე არ ვამბობ, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით არ ამაქვს ხმა და არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ მე ვიცი რა მოხდა კონკრეტულ უბნებზე. 31-ე უბანზე იკადრა უკადრებელი კომისიის თავმჯდომარემ სამარცხვინო ფაქტი, აკადრა მის ქალაქს, ჩვენ ქალაქს და თვითონ ამორჩეულს მიაყენა შეურაცხყოფა, ჩაყარეს პირდაპირ ნიშნული ბიულეტინი და უნდა გამოცხადდეს ბათილად. ეხა უკვე შუქების შაქრობას დაიწყეს. ყველაფერს კადრულობენ იმისათვის, რომ ხალხის არჩევანი არ იქნეს დაფასებული, მაგრამ ფოთი არ არის ეს ქალაქი, რომელიც ამას აიტანს. ვიღაცებს გონიათ, რომ ფოთი არის შეულებრივი მიყრუებული პატარა სოფელი, რასაც დაამსგავსა 4 წლის მანძილზე კაკულიას მართველობა. ფოთი არის ღირსეული ქალაქელების ქალაქი და ფოთი მის ღირსებას დაიცავს. არც ერთ ხმას ჩემო ძვირფასო თანაქალაქელებო არ მოაპარიებ არავის. შევეწირები შულს მისავარ, შევეწირები ისე დავიცავ. უარს ეუბნები ადამიანის სულების მოსყიდვას 15 ვარად. ახალგაზრდა ვიცგება სულის ახმის კეთებისკენ. თუ ეს ჩვენი მოთხოვნები არ დაგმოყოფილდება, ჩვენ ვაპირებთ აქციებს.